კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მადლობა რომ გვისმენთ მთელ საქართველოში და გვიყურებთ რადიო იმედის და ტელეიმედის პლატფორმებზე. ახალგაზრდობის ეროვნულ სასახლეში საქართველოს კინემატოგრაფიის ეროვნული ცენტრის მიერ ორგანიზებულ ორ მნიშვნელოვან გამოცემას სულ რამდენიმე დღის წინ ჰქონდა შესაძლებლობა საზოგადოებას ენახა და შეეფასებინა. განსაკუთრებული გამოცემები, რომელიც უკვე სტუდიაშიც გვაქვს, ეს არის ქართული კინო 1940-1960 და ქართული კინო 1960-1970-იანი წლები. ეს არის ორი საკმაოდ სერიოზული გამოცემა და ადამიანები სტუდიაში, რომელმაც იმუშავეს ამ გამოცემაზე. ეს არის ლევან დვალი, ეროვნული კინოცენტრის პროგრამების დირექტორი და მანანა სურაძე, კინოხელოვნების პოპულარიზაციის სამსახურის უფროსი. მადლობა მეგობრებო, გადაცემაში სტუმრობისთვის, ყოველთვის სასიამოვნოა თქვენი აკყოფნა და მით უმეტეს, როდესაც ვეხებით ქართულ კინოს და ამ მნიშვნელოვან ისტორიას, რომელიც ფაქტობრივად ახლა უკვე ყველას ოჯახში შეიძლება აღმოჩნდეს და ხელშესახები იყოს. ლევან, თქვენგან დავიწყოთ. თავად პროექტის შესახებ რომ მოგვიყვეთ. ვიცი რომ ამ ორ გამოცემამდე სხვა გამოცემაც არსებობდა და ახლა სულ რაღაც 2 დღის წინ ჰქონდათ საზოგადოებას შესაძლებლობა რომ პრეზენტაციაზე გაკეთებინათ კიდევ ორი ახალი ნომერი, ასე ვთქვათ. მოგესალმებით დავით და მადლობა მოწვევისთვის. ეს გამოცემა ქართული კინო, რომელიც რამდენიმე წელია გამოიცემა, საკმაოდ მნიშვნელოვანია ის წიგნები და თითოეულ წიგნის დამზადებას დაახლოებით 1 წელი სჭირდება ხოლმე, იმიტომ რომ ეს არის უზარმაზარი ზღვა მასალა გამოსაკვლევი და საკმაოდ დიდი გუნდი მუშაობს. ამდენად შემიძლია გითხრათ, რომ ფაქტობრივად საკოლექციო გამოცემებია და დეკადებად არის დაყოფილი. ერთადერთი გამონაკლისი ეს არის ქართული კინო 1940-1960, რომელიც 20 წელს აერთიანებს, იმდენად რამდენადაც მცირე ფილმიანობის პერიოდი იყო და შესაბამისად 20 წელია მოქცეული ერთ წიგნში. უშუალოდ გამოცემაზე რაც შემიძლია ვთქვა, ვეცდები მაქსიმალურად ობიექტურად, რომ ეს არის ძალიან საინტერესო პროცესი, ერთი სამუშაო პროცესი, იმას რასაც თვალს ვადევნებთ, ორგანიზაციის შიგნით და მეორე უკვე როდესაც ესე ვთქვათ მკითხველის თვალით უყურებ და ხედავ საარქივო მასალებს, ხედავ აფიშებს, ხედავ კადრებს ფილმებიდან და ძალიან საინტერესო სტატიებს. იმდენად რამდენადაც ყველა წიგნს ყავს თავისი შემოქმედებითი ჯგუფი. ყველა სხვადასხვა ავტორები ყავს ფაქტობრივად და აუცილებლად სხვადასხვა მთავარი რედაქტორი, რომელიც არჩევს ფაქტობრივად ეს ძირითად მიმართულებას წიგნისას და ძალიან საინტერესოა ის სტატიები, რომელსაც პროფესიონალი კინომცოდნეები წერენ. კონკრეტულ პერიოდზე, კონკრეტული რეჟისორების შემოქმედებაზე, სადაც ასახულია კონტექსტები, მათ შორის ისტორიული კონტექსტი, გარკვეული ისეთი საკითხები, რაც შეიძლება საზოგადოებისთვის არ იყოს ფართოდ ცნობილი და ასე შემდეგ. ამიტომ ჩემი ესე ვთქვათ, როგორც პროგრამების ხელმძღვანელის მხრიდან შემიძლია ვთქვა, რომ რა თქმა უნდა, ახლა შემდეგ წიგნზე მიმდინარეობს მუშაობა, ეს არის ქართული კინო 1970-1980, რომლის პრეზენტაცია შემდეგ წელს გვექნება და ასევე დაიწყება ამ წიგნების, რამდენადაც ეს არის მესამე და მეოთხე წიგნი, ეტაპობრივი თარგმნა ინგლისურ ენაზე იმისთვის, რომ ჩვენ პარტნიორ ინსტიტუციებს მივაწოდოთ საზღვარგარეთ. დოქტორ მანნა, მე ვიდრე შემოვიდოდი, მქონდა შესაძლებლობა გადამეხედა ამ გამოცემებისთვის და ძალიან ერთის მხრივ ნაცნობი და სასიამოვნო ემოცია იყო შეხვედრა წარსულთან. ფაქტობრივად ყველა ის ფილმი თავისი კადრებით, ისტორიით დაცნობია და შესაბამისად ადამიანებს, რომელსაც შეხება აქვთ ამ გამოცემებთან, რაცა თვალწინ უცოცხლდებათ ის პერიოდი, რაც გაიარეს და მინდა დეტალურად მოგვიყვეთ თავად მუშაობის პროცესზე. ერთის მხრივ ეს ემოცია მნიშვნელოვანია, მაგრამ მეორეს მხრივ ამას წინ უძღვის ხოლმე საკმაოდ რთული სამუშაო პროცესი, რომელიც რამდენიმე მიმართულებას მოიცავს. თან ერთის მხრივ უნდა მოხდეს ამ ყველაფრის მოხვედრა გამოცემაში და მეორეს მხრივ რაღაცნაირად დარჩეს როგორც ისტორია მაგიდაზე თითოეული ადამიანის ოჯახში. აი ამ სპეციფიკაზე რომ მოგვიყვეთ. უნდა ჩვენი ამის იდეა როცა გაჩნდა, ამის საფუძველი ის იყო, რომ მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა 2000-იან წლებში და ადრეც გამოცემული არის რამდენიმე
წიგნის ქართული კინოს ისტორიაზე, მაგრამ ეს მაინც არ იყო ისეთი მოცულობითი, იქ მაინც უფრო იყო რეცენზიები ან ძირითადი თემები იყო, მაგრამ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს პერიოდი ემთხვევა კიდევ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ დავიწყეთ ქართული ფილმების ჩამოტანა, კლასიკის და აციფრო აღდგენა. ნუ გადავწყვეტეთ პარალელურ რეჟიმში, როგორც ვიწყებთ ამ ფილმების აციფროს და აღდგენას, გაკეთებულიყო უფრო დეტალური. ეს წიგნი მით არის კიდევ და თავიდანვე იყო ესეთი კონცეფცია და ყველა წიგნს ძირითადად ერთი კონცეფცია, იქ რედაქტორების ცოტა ცვლილებების გარდა კონცეფცია იყო ის, რომ ეს გარდა იმისა, რომ უნდა ყოფილიყო არქივებში და ყველგან 1000-ჯერ გადამოწმებული თითოეული თარიღი, თითოეული ფაქტი. გარდა ამისა, ეს არ უნდა ყოფილიყო ძალიან სამეცნიერო და მხოლოდ აი კინოს სფეროს. უნდა ყოფილიყო ისეთი ენით დაწერილი, ან ისეთი თემატური, რომელიც ნებისმიერი ადამიანისთვის საინტერესო წასაკითხი იქნებოდა. ასევე ჩვენ ამითი მხოლოდ ფილმებს, აქ ფილმოგრაფიაზე არ იყო ლაპარაკი, აი კინოში ეს ხდება. ჩვენ ამ ნებისმიერ წიგნში იმ პერიოდის საერთო სიტუაციას განვიხილავთ, მაგალითად, აქ არ არის მარტო კინომცოდნეების, განსაკუთრებით პირველ და მეორე ტომში კინომცოდნეების სტატიები, აქ არის მხატვარების სტატიები, რომელიც მხატვრობა ქართულ კინოში, რა თქმა უნდა, კვეთაში უნდა ყოფილიყო. არის მუსიკოსების და მუსიკათმცოდნეების სტატიები, რომლებიც იმ პერიოდის მუსიკას, საერთო მუსიკალურ სიტუაციას და არსებულ თემას და კინოში კვეთაზე. არის ისე ვთქვათ სოციალურ-პოლიტიკური მდგომარეობა, როგორ იყო ეკონომიკური, ანუ სხვადასხვა თემაზე თბილისის, ვთქვათ არქიტექტურა, როგორ იქნებოდა და ვთქვათ ეს კინოში როგორ აისახებოდა. ანუ აქ შეხვდები არა მხოლოდ ის, რომ რეჟისორი ფილმი, ვთქვათ გადაღება, წარმატება, ანუ სუფთა კინემატოგრაფიას არა, აი იმ ეპოქის საერთო მდგომარეობა, საერთო სიტუაციას სხვადასხვა კუთხიდან, რომელიც რა თქმა უნდა კინოში აისახებოდა, ხო, იგივე თბილისის არქიტექტურა და ვთქვათ ის სიტუაცია, რომელ ფილმებში იყო და როგორ ჩანდა და რა სახის. ამიტომ ძალიან საინტერესო არის მკითხველისთვის, მაყურებლისთვის მიჩვეულია მკითხველისთვის, იმიტომ რომ საერთო განწყობას ქმნის და ფაქტობრივად 10 წლეული არის მოქცეული თითოეული. ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ 1000 წელი დაგვიყო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ისტორია იყო, ძალიან დიდი და დაკაც ვიტყვი, რომ ჩვენ შარშა ორი რეტროსპექტივა ქონდა დიდი პარიზში, ერთი იყო სინემატეკაში, ეს სინემატეკა არის, აყვანი არის. კინოს აყვანი არის და იქ ვთქვათ რეტროსპექტივის გაკეთება ნამდვილად პატივი იყო და მეორე პატეში, ეს პატე ფაქტიურად კინოს დაბადებასთან ერთად დაიბადა ეს პატეს ფონდი 1900 წელს უკვე მის იქიდან პრიგულობით აპარატურას ქართველები და ფილმები პატენან ჩამოქონდა, იქ გაკეთა ერთთვიანი ჩვენება და ძირითადად გარდა კინომოყვარულებისა, იქ ძირითადად კვლევარები და კინოისტორიკოსები არიან და მახსოვს აი რომ გამოვედით პირველი დღე წარდგენა თან ყველაფერი ხდება ცოცხალი მუსიკის იმითი ერთმა მითხრა რომ აიცი როგორი კინომემკვიდრეობა გაქვთო ძალიან ბევრ დიდ და იმ დროს მდიდარ და წარმატებულ ქვეყანას არ აქვს და შეშურდებაო და ნუ ამაზე მეტი ფაქტიურად ამიტომ ამის რაღაც ერთ წიგნში ან ორ ტომში მოქცევა ჩავთვალეთ რომ აგვინდოდა და მართლაც პირველი აი ესეთ საკმაოდ მსხვილი წიგნებია მაგრამ აი პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი 1920 როცა დაიწყო როგორ დაიწყეს ამ ფოტოგრაფებმა ოპერატორობა როგორ დაიწყეს ყველაზე დიდი არის და ნუ აი მართლა ისეთი არის მენი ფილმები არის და ისეთი ფილმებია რომელსაც დღესაც კი აი ჯანყი გურიაში რო უყურებ და ფაქტიურად ფიქრობ რომ რა უნდა იყო ხო გურიაში ჯანყი ანუ რა საინტერესო ნუ ყველასთვის 3 საათიანი ფილმია ძალიან მნიშვნელოვანი არის და ძალიან საინტერესო არის ამიტომ გადავწყვეტოთ რომ უფრო დეტალურად უფრო გასაგები კი არ უფრო მარტივი ენით დაწერილიყო და მსგავსი ყოფილიყო
მაინც ეს ყველა ციკლი. თუ ამბიცია გვაქვს რომ თაობებს გადაეცეს, უკვე ვხედავთ რა ტენდენციაც არის, ახლა მაქსიმალურად ყველაფერი გამარტივებული უნდა იყოს და კიდე მომავალ თაობას ალბათ სამი სიტყვი დაჭირდება სულ. გადაწყვეტაც ის რომ ყველა ეს წიგნი რომ არ ყოფილიყო ერთფეროვანი, ერთი რომ ყველას თავისი ავტორი ეყოლებოდა. ანუ ყოველ წელს ახალ წიგნს ახალი ავტორი ყავს, რომელიც რაც თქმა უნდა კინომცოდნეები და ისინი ავტორები მეორდებიან, მაგრამ რაღაც თავის ხელწერას აქვს. თავარი რედაქტორი ყოველთვის სხვადასხვა არის, ისკრებს ავტორებს და შემდეგ უკვე ნუ კონცეფცია ძირითადად ერთია, მაგრამ სულის თავისი თემებს თვითონ ალაგებს თქვა ამ კონცეფციას. ლევან, პრეზენტაცია უკვე შედგა. მოდი გითხარი, რა ხდებოდა ამ საოცარ საღამოზე და ადამიანებმა, რომლებმაც გადაავლეს თვალი ამ გამოცემებს, რა შთაბეჭდილება ჰქონდათ, რას იწონებდნენ, რა იყო ძირითადი ესე ვთქვათ უკავშირი ადამიანების მხრიდან, რომლებსაც უკვე აქვთ შესაძლებლობა ამ წიგნის ხელში დაჭერის. ძირითადი უკავშირი ცალსახად პოზიტიური იყო, იმიტომ რომ რამდენიმე ჩვენს კოლეგასთან მეც მქონდა პირადი საუბარი და ყველა თავის კებასავით რო არ გამოგვივიდეს და კინოცენტრის კებასავით, თუმცა აღთოვანებულები არიან, როგორც წიგნის შინაარსობრივი ნაწილით, ასევე პოლიგრაფიული ხარისხით. უბრალოდ ჩემთვის დამაინც ყველაზე ისეთი სიმბოლური იყო, რომ ამ ორ წიგნის პრეზენტაცია გაიმართა ეროვნულ სასახლეში. და ეროვნული სასახლე გარდა იმისა, რომ ჩვენი ქვეყნისთვის უდიდესი მნიშვნელობის მატარებელია, როგორც შენობა და როგორც ინსტიტუცია. ეს არის ის შენობა, რომელიც დღემდე მჭიდროდ არის დაკავშირებული კინოსთან, იმიტომ რომ თუნდაც იგივე 20-იან წლებს რომ თვალი გადავალოთ და დღემდეც სხვათა შორის ძალიან ბევრი ფილმია სასახლეში გადაღებული. ფაქტობრივად ჩვენ ხო ვიცით, რომ სასახლე ეს არის პოლიტიკური ცენტრი იყო თავიდან, გახდა კულტურულ საგანმანათლებლო ცენტრი და აი ამ პერიოდში და გარდამავალ პერიოდშიც, მათ შორის სასახლე სულ თან სდევდა ფაქტობრივად ქართული კინოს განვითარებას. შეუძლებელია თქვენ დაასახელოთ რომელიმე 10 წლეული, რომ აი იმ 10 წლეულის რომელიმე ერთ შედევრში მაინც სასახლე ან ფასადი არ ჩანდეს, ან სარკეები ან დარბაზი არ ჩანდეს, ან რომელიმე სხვა სივრცე ან თუნდაც ბაღი არ ჩანდეს. ნუ ახ კეთო და კოტენო ცალსახად, მაგრამ რომ ნახოთ არ ვიცი ნებისმიერი თუნდაც 43 წლის პერიოდის ფილმები, საკმაოდ ბევრში არის ასევე სასახლე. ამდენად გარკვეულად ესეთი სიმბოლური და ცოტა უცნაური განცდაც იყო. ჩემ პირად განცდაზე ვსაუბრობ, მაგრამ ძალიან წარმატებით ჩაიარა პრეზენტაციამ, საკმაოდ ესეთი წარმომადგენლობითი სტუმრებით, დარგი საკმაოდ კარგად იყო წარმოდგენილი. დანარჩენზე რა გითხრათ? დარწმუნებული ვარ, რომ ემოცია ამ ადამიანებს გაყვებათ კარგი ხნის განმავლობაში. კაპიტან მანნა, ამ გამოცემებში მოხდა ყველა ის ფილმი, რომელიც გვაქვს, თუ ვთქვათ რაღაც კრიტერიუმი არსებობს, რითაც ირჩევა ეს ფილმები. ყველა, აი ზუსტად იმიტომ გაკეთდა დეკადებად დაიღო და იმიტომ გაკეთდა ეს ყველა დეკადას ცალკე რომ აბსოლუტურად ფილმოგრაფია შეიძლება რაღაცას ცალკე გამოყოფილად ფილმზე არ იყოს საუბარი, თუმცა საერთოდ, მაგრამ ბოლოში ამ ფილმს წიგნს აქვს ფილმოგრაფია. აი იქ ყველაფერი აბსოლუტურად რაც კი გადაღებულა, წელი, რეჟისორი, პატარა ანოტაცია, შემოქმედებული ყველაფერი, მხატვრული ფილმი, ყველა არ მხატვრული ანიმაციურიც. და რატო არის კიდე ძალიან მნიშვნელოვანი სიცი და რატომ მოსწონს გარდა იმისა, რომ ეს სულ წასაკითხია, მე მაინც რომ აქ არის საარქივო მასალა შესული, აქ არის აფიშები, იგივე რაღაც წერილები, ფოტოები, გადასაღები მოედნიდან, რომელიც სამ სხვადასხვა ინსტიტუციაში ეს არის საჯარო ბიბლიოთეკის არქივიდან, მუზეუმიდან, კინოს მუზეუმიდან, ხელოვნების მუზეუმიდან და ცენტრალური არქივიდან ძირითადად ყველაზე დიდ დაახლოებით 200-300 ფოტოს გვაძლევს ყოველწლიურად იქ კვლევარი მიდის და ამას ძალიან გვეხმარებიან სამი ინსტიტუციას, ძალიან დიდი მადლობა და ისეთი ფოტოებია და ისეთი აფიშები, რომელიც
აი კინომცოდნეებსაც და კინემატოგრაფისტებსაც კი ბევრისთვის უცნობია ის მასალები, რაც არის დაცული არქივებში. იმიტომ რომ ახლა ესეთი ძირფესვიანი რომ 3-4 თვე მიდის მკვლევარი და ამას 10 დილიდან საღამომდე და ძალიან ასევე საოჯახოიდანაც, მაგრამ ძირითადად მაინც არქივებიდან, რომელიც მე ეს ვიზუალურად ძალიან კარგად არის გაკეთებული და ძალიან საინტერესო ძალიან მოგწონს და მადლობის მეც არაფერს არ ჩვენ ძალიან მოგწონს მკითხოს დარწმუნებული ვარ რომ ყველა დამეთანხმება. მე ხო ციტყვი რომ ეს ახლა კეთდება 70-80 და ბოლო ტომი 80-2000-ით დაიხურება. ეხაც იქნება 2-20 წელი. ზუსტად ამ ორ ტომზე ვისაუბროთ. ლევან, სამზადისი მიდის, როგორც მივხვდით, წელიწადში ერთხელ გაქვთ შესაძლებლობა რომ საზოგადოებას წარუდგინოთ მორიგი ახალი გამოცემა. რა ეტაპზეა ეს გამოცემები ახლა და ანუ მომავალ წელს ორივეს ვნახავთ ერთად თუ თითო-თითოს? ამჟამად მიმდინარეობს სამუშაოები 1970-1980 ქართული კინო 1970-1980 მთავარი რედაქტორი და სტატიების ავტორები მუშაობენ მკვლევარი შესაბამისად საარქივო მასალებზე უბრალოდ საქმე იმდენად მოცულობითია და რაც მარა ნამახსენა რომ უნიკალური საარქივო მასალისგან შედგება წიგნი. ეს არის ის მასალები რაც ნამდვილად ბევრს არ აქვს ნანახი. შესაბამისად ამას ჭირდება საკმაოდ დიდი დრო და საქმის მოცულობიდან გამომდინარე თითო წიგნს ჭირდება დაახლოებით 1 წელი იმისთვის რომ მზის სინათლე იხილოს. ამდენად შემდეგ წელს შევძლებთ ამ ახალი წიგნის პრეზენტაცია საზოგადოებისთვის წარდგენას. დანარჩენ სამუშაო პროცესს რაც შეეხება ჩვენ ვფიქრობთ რომ ალბათ წლის ბოლოს გვექნება საბეჭდი ვერსია უკვე გამზადებული და ჩაბარებული და უკვე შემდგომ მოხდება ამის მხოლოდ ამ ფორმატით არის შესაძლებელი წიგნის ნახვა თუ ელექტრონული ფორმატი? მხოლოდ არის. რომ დასრულდება ან მთლიანად 5 ტომი 80 უკვე გაისად დავიწყებთ მუშაობას იანვრიდან უკვე დაიწყებთ ბოლო 82-ი 6 ტომი გამოგვდის ჯამში. 6 ტომი ხო 6 ტომი გამოგვდის. აი ეს რომ დასრულდება მე ალბათ აუცილებლად გაკეთდება ელექტრონული ვერსიები და ჩვენ საერთოდ განთავსდება პუბლიკაცია. თუმცა უნდა ვთქვათ ისიც რომ წიგნების პრეზენტაციის შემდგომ გარდა პარტნიორ ინსტიტუციებისა შესაბამისი ბიბლიოთეკებსაც და მუზეუმებსაც გადაიცემა ხოლმე იმისთვის რომ იყოს მათთანაც დაცული. ცალსახად ეს ერთის მხრივ რომ ესე ვთქვათ ადვილად წასაკითხის სტატიებია, მაგრამ მეორეს მხრივ ის ინფორმაცია რაც არის დაცული აწლეული არის მოქცეული თითოეულ წიგნში. ეს ჩვენი მეხსიერების და ისტორიის ნაწილია. ალბათ ყველას გაუჩნდება სურვილი, შეიძლება ეგოისტურიც რომ გქონდეთ სახლში. ხელმისაწვდომია ამ ადამიანებისთვის ამის შეძენა თუ როგორ ხდება? ესე იქნება ბიბლიოთეკებში განთავსებული. მოგეხსენებათ რომ ჩვენ როგორც სახელმწიფო ინსტიტუცია ამის როდესაც გამოვცემთ არაკომერციული არხებით ვცდილობთ მოკლედ რომ საზოგადოებისთვის იყოს ხელმისაწვდომი, მაგრამ ბიბლიოთეკებში აუცილებლად იქნება დაცული, იმიტომ რომ ის ტირაჟი რა ტირაჟითაც იბეჭდება, ერთი არ არის ძალიან დიდი, ანუ საგამომცემლო ტირაჟი 4 მილიონი ვერ იქნება რომ ყველას ოჯახში ყოლდეს. ერთ შემთხვევაში სამწუხაროდ ვერ იქნება და განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით რომ ამას სრულად აკეთებს ეროვნული კინოცენტრი, ანუ ეს არ არის გამოცემა, რომელიც მაგალითად ჩვენ დავაფინანსებთ. სრულად ყველა პროცესი იმართება კინოცენტრიდან და შესაბამისად აი ამ ბიბლიოთეკების გზით ვცდილობთ რომ აუდიტორიამდე მივიტანოთ. კეთილი, წარმატებები მინდა გისურვოთ. უღრმესი მადლობა. დიდი მადლობა რომ ყოველთვის მოდიხართ ჩვენთან სტუდიაში, კარგი ამბებით და ისეთი ამბებით, რომელიც მერე კარგი ხნის განმავლობაში გაფიქრებს, როგორი მდიდარი წარსული გაქვს, როგორი ძვირფასია ეს წარსული და როდესაც ხდება მისი აწმყოში დანახვა და კიდევ შესაძლებლობის გაჩენა, რომ ეს ისტორია უნდა გაგრძელდეს და წავიდეს წინ, ამის განცდა არის ძალიან მაგარი და თქვენ ვფიქრობ, რომ ამჯერად ორი გამოცემით მოახერხებთ, რომ ის რაც ჩვენთვის არის მართლა საამაყო, ყველას გაახსენდება. რომ დღეს ამ ეპოქაში ხშირად ამ ტექნოლოგიების სამყაროში
უამრავი შესაძლებლობა ჩნდება ხოლმე და ის რაც შეიძლება მართლა გამორჩეული იყოს ადამიანებს რატომღაც მეორე ასე ვთქვათ პლანზე გადაგვაქვს და მიხარია რომ თქვენ შეძელით რომ ისევ აალაპარაკეთ საზოგადოება ქართულ კინოზე. მადლობა. მადლობა უთხრათ ჩვენს ჩვენებსაც და მაყურებელსაც დათმობილი დროისთვის.